ბედი ელის საპარლამენტო გირჩის მიერ მომზადებულ კანონპროექტს, რომელიც საარჩევნო სიების ფორმირებების პროცესში გენდერული კვოტირების ვალდებულების გაუქმებას ითვალისწინებს. როგორც ინიციატორები განმარტავენ, გენდერული კვოტირების მექანიზმი წარმოადგენს შეზღუდვას როგორც პოლიტიკური პარტიებისთვის, ასევე იმ სქესის წარმომადგენლებისთვის, ვისი გაძლიერების მოტივათაც აღნიშნული ნორმა შეიქმნა. მარიამ ჩიქოვანი დეტალებით. გირჩის მიერ ინიცირებული ცვლილებებით უნდა გაუქმდეს საარჩევნო სიების ფორმირების პროცესში გენდერული ნიშნით კვოტირების ვალდებულება. გარდა ამისა, ცვლილებები მასაც გულისხმობს, რომ უნდა გაუქმდეს ინსტრუმენტი, რომელიც გულისხმობს პარტიების ფინანსურ წახალისებას, მათი სიის დაკომპლექტებისას, სიაში ქალი კანდიდატების შესაბამისი პროპორციით წარმოდგენის შემთხვევაში, როგორც პარტიაში მიაჩნიათ, ეს წესი, რომელიც დღესდღეობით მოქმედებს, დისკრიმინაციას ციულია და არ უწყობს ხელს ქალთა პოლიტიკაში ჩართულობას, მათ გაძლიერებას. ამ კუთხით პარტია გირჩი მიიჩნევენ, რომ ეს წესი დღესდღეობით მხოლოდ იმას ახალისებს, რომ პარტიის წევრები და მათი პარტიული სიები კომპლექტდება არა იმ კანდიდატებით, რომლებიც არიან კომპეტენტურები და არა ადამიანების კომპეტენციის მიხედვით, არამედ გენდერული ნიშნით. პარტიაში არც იმას უარყოფენ, რომ წინა არჩევნებისას სწორედ ასე დააკომპლექტეთ მათ საკუთარი სია. შესაბამისად, პარტია გირჩის წევრები ახლა ინიცირებული ცვლილებების დაჩქარებული წესით განხილვას მოითხოვენ და აღნიშნავენ, რომ ცვლილებები ძალაში მომავალ არჩევნებამდე უნდა შევიდეს. ჩვენ როცა ჩვენი ამომრჩევლები ირჩევენ გირჩის პარტიულ სიას, ჩვენ კარგად ჩვენ არ მოგვიწიოთ იგივე რაც მოგვიწია, მაგალითად ოციოთ როცა ვიღოს ჩვენი მეგობარი ხაბატონი ჩავსვით ხელოვნურად, მერე იმან უარი თქვა არჩევნებაში და პარტიულ სიაზე. ესა გვაქვს როგორც ის თქვა პირადი პარტიული ინტერესი და ასე გონია, რომ სწორია ზოგადადაც. ნუ ადამიანის უფლებებს ჩვენ უყურებთ ისე, რომ ადამიანები არიან თანასწორები, სრულიად უფლებებად თანასწორები, მიუხედავად მათი რელიგიური, ეთნიკური, სქესობრივი თუნების მიერ სხვა ნიშნისა. ეს მიდგომა არის ყველაზე ჩვენი წარმოდგენით საშიში, ზოგადად საშიში ადამიანების ჯგუფებად და ყოფა და მეორე ვიღაცებისთვის პრივილეგიების ხელოვნურად მინიჭება. ზოგადად მთელი საზოგადოება აი ასე გვაქვს მოწყობილი და ერთ-ერთი ამის ყველაზე ცხადი გამოვლინება იყო, რომ მართველობით სფეროშიც კი ანუ ისეთი ადამიანები, რომლებიც სხვა ადამიანების მართვაზე უდებოდეთ პრეტენზია, ისინი კი დაჩაგრულებად გამოვაცხადეთ. გენერული ნიშნით კვოტირებასთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიციები აქვთ პოლიტიკურ პარტიებში. პოლიტიკოსები თანხმდებიან იმაზე, რომ დღესდღეობით საქართველოში პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ქალები ნაკლებად არიან ჩართულები პოლიტიკაში და ამ მხრივ საკმაოდ ჩამორჩება საქართველოს პარლამენტი და საკრებულო, როგორც ევროპის ქვეყნებს, და ასევე აღნიშნავენ იმასაც, რომ ეს არის ერთ-ერთი ევრორეკომენდაცია. თუმცა რამდენად არის ამ პრობლემის მოგვარების საშუალება გენდერული კვოტირებასთან? ამასთან დაკავშირებით აქვს სწორედ პოლიტიკოსებს განსხვავებული მოსაზრებები. ნაწილი მიიჩნევს, რომ სწორედ მსგავსი მექანიზმები არის საჭირო დღესდღეობით საქართველოში იმისთვის, რომ მოგვარდეს ეს პრობლემა და ქალები უფრო მეტად იყვნენ წარმოდგენილნი პოლიტიკაში, როგორც პარლამენტში, ასევე საკრებულოში შედარებით მაღალ პოზიციებზე. ნაწილს კი მიაჩნია ის, რომ ეს წესი პოზიტიურ დისკრიმინაციას აღვივებს მხოლოდ და მხოლოდ და ქალების ჩართულობა არ უნდა იყოს დაკავშირებული კვოტებთან, არამედ მათ საკუთარი ინიციატივით და საკუთარი კომპეტენციის შესაბამისად უნდა მოიპოვონ ადგილი როგორც პარლამენტში, ასევე სხვადასხვა პოზიციაზე პოლიტიკაში. ძალიან ცინიკურია, რომ ახლა აი ამ ინიციატივას აყენებს პოლიტიკური ჯგუფი გირჩი მაქმხედველობაში, რომელმაც რეალურად საკუთარი არაპროფესიონალური სარჩელით საქმე გააფუჭა საკონსტიტუციო სასამართლოში და როდესაც მეორე უკვე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია თავისუფლების ინსტიტუტი დაუობდა, გაფუჭებული საქმე დახვდა და ამოცანას ვერ მივაღწე. ქალები მეორე ხარისხოვან არსებებად მიიჩნევიან ამ ქვეყანაში და ეს ყველაზე კარგად მაგ გამოცდილი საკუთარ ტყავზე აქტიური მონაწილე ვიყავი პოლიტიკური პროცესის და რატომღაც ჩემი კმრის პრობლემად მიმიჩნევდნენ. მაგრამ კვოტები არ არის ამაზე პასუხი. კვოტები პირიქით უწყობს ხელს გენდერული სტერეოტიპების გამყარებას, იმიტომ რომ კვოტებით ქალებს ისევ კაცები არჩევენ და არჩევენ მორჩილ ქალებს. ჩვენ ხედავთ, რომ კარკულტელად ჩაგეტილი წრეა ქალები არიან პოლიტიკაში, მაგრამ შემდგომ საფეხურზე იქნება ეს პარლამენტი, იქნება ეს თვითმმართველობა, ასე თუ ისე ადეკვატური რაოდენობით არიან წარმოდგენილები, ხუნებრივია ამ მოცემულობაში
გაუარესება კანონის ამ პროცესს კიდევ უფრო აუარესებს. რატომ არ ყავს გირჩის მაგალითად არც ერთი ცნობილი ქალი ლიდერი პარტიაში? არ არსებობს კომპეტენტური პოლიტიკოსი მათ გუნდში, მათ არ ნახეს თუ რა მოტივებია, როდესაც გირჩის ლიდერებს შორის არც ერთი ქალი არ არის. სტრატეგია აღმოჩენებულისთვის ეს იქნება ჩანაწერი თუ არ იქნება, ჩვენ პარტიაში ამის პრობლემა არ გვაქვს. ისედაც ეს ბალანსი დაცულია განსხვავებულის ქესთან დაკავშირებით. ის არის, რომ მინიმალური დაზღვევა მაინც იყოს. გაუქმების არგუმენტებს ვერ ხედავ ნამდვილად. მე ფიქრობ, რომ გენდერული კვოტირება არის ქალების უშუალოდ ხოფა, ეს ნიშნავს, რომ მათ ვთვლით, რომ არ აქვს შანსი, რომ კონკურენციით ახერხოს სიაში საკუთარი თავის დამკვიდრება. პოლიტიკოსი ადამიანი, რომელიც იმას თუ ვერ მოახერხოს საკუთარ პარტიაში წარმოადგენთ ეს ადამიანებს, მაშინ შეუძლებელია მან პარლამენტში წარმოადგინოს ქვეყანაში ცხოვრები ხალხი და მოქალაქე. ხელოვნური ბარიერების დაწესების წინააღმდეგი ნამდვილად მეც ვარ. უბრალოდ ამ ეტაპზე გაუქმებასთან დაკავშირებით შეიძლება ფიქრი ამ ეტაპზე ღირს თუ არა ამის გაკეთება, თუნდაც იმიტომ რომ ქვედაზღვარი იქნა შენარჩუნებული. თორ ძირითად შემთხვევაში კვოტირება ნამდვილად არ არის ეს ხელოვნური შექმნა ამ რაღაც ადგილების, ეს ბუნებრივად უნდა მოხდეს ჩემი აზრით. დაუჭერს თუ არა მხარს გირჩის მიერ ინიცირებულ ცვლილებებს ქართული ოცნება, რომელმაც მიიღო გენდერული კვოტირების არსებული წესი? ეს კითხვა აქვთ ახლა ოპოზიციაში, რომლებიც ასევე განმარტავენ იმასაც, რომ ხელისუფლება პარალელურად ამისა ხშირად არის შემჩნეული როგორც გენდერული ნიშნით დისკრიმინაციაში საკუთარი კოლეგების მიმართ, ასევე სექსიზმში პარლამენტის წევრი ქალი დეპუტატების მიმართ და სექსისტურ გამონათქვამებში. ოპოზიციაში ამ შემთხვევაში არ აქვს პასუხი, დაუჭერს თუ არა ქართული ოცნება წარმოდგენილ კანონპროექტს, რაც შეეხება უშუალოდ ინიცირებულ ცვლილებებს, ის უკვე დარეგისტრირდა საკანონმდებლო ორგანოში და მას სავარაუდოდ ბიუროს სხდომაზე მომავალ კვირაში განიხილავენ. ეს მარიამ ჩიქოვანი იყო ფორმულას პირდაპირ ეთერში.